ცნობიერების გარდა საყრისთან დაკავშირებით, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ყველა საუბრობდა ამ თემასთან მიმართებაში უკვე. საზოგადოებამ დაიწყო ამ თემებზე საუბარი, რომელზეც თავის დროზე ვიწრო წრე საუბრობდა ხოლმე. ანუ პრიორიტეტები განისაზღვრა და ეს განსაზღვრება ეს მოთხოვნა დააყენა საზოგადოებამ. დღეს რომ კულტურული მემკვიდრეობის დაცვაზე საუბრობს ყველა, ეს ვფიქრობ არის ჩვენი აქტივიზმის ძალიან დიდი წვლილი. ეს არის ერთადერთი რესურსი, რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ელექტრონულად ჩვენს მიერ შეგროვებული ხელმოწერების შემდეგ სავალდებულო წესით განიხილოს მთავრობამ ის შეთავაზება, რასაც საზოგადოება წარუდგენს მას. ეს არის რეალური შესაძლებლობა, რომ შეცვალო დღის წესრიგში დააყენო და შეასრულებინო ის, რაც გაწუხებს. საინტერესო იქნება ისეთი პეტიციის ინიცირება, რომელიც მაგალითად ხელმომწერთა რაოდენობა შეამცირებს პეტიციაზე და უფრო მოქნილს და ეფექტურს გახდის ამ რესურსის გამოყენებას. ჩემი მხრიდან ალბათ ინიცირება თუ მოხდებოდა რაიმე თემის, ეს თემა იქნებოდა ის, რომ მე მაქვს უფლება ვისხორო ჯანსაღ გარემოში, მე არ მინდა ვსუნთქავდე იმ ჰაერს, რომელიც ჰაერს მწამლავს. ჩვენ ამას შევძლებთ. აუცილებლად.